სიმღერა, რომელიც წარმოადგენს შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ ამ სიმღერასთან დაკავშირებული ცეკვა, რომელიც ძალიანობაში ქმნის შესანიშნავ ფოლკლორს, სწორედ გურიას უკავშირდება, სწორედ ამ ტერიტორიებს უკავშირდება, სწორედ ზღვას უკავშირდება და ყველაფერი იმ საინტერესო რომანტიზმს, რომელიც ჩვენმა წინაფრებმა ჩაუყარეს საფუძველი, ეს არის მნიშვნელოვანი და საინტერესო ღონისძიება და მე მაქვს პატივი მომღერალს, მოცეკვავეს, ქორეოგრაფს და ექიმს თებიაშვილს წარუძღვე დღევანდელ საფესტივალო ღონისძიებას. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ადამიანებს, ვინც ამ ხელა პატივი მომაკითხეს. დღევანდელი საღამო არის მნიშვნელოვანი იმით, რომ ეს არეთება მხოლოდ ქართულ ფოლკლორს და ფესტივალი, რომელიც გახლავთ საერთაშორისო მნიშვნელობის დასტური მოხდება დღეს, იმიტომ რომ დღეს არაერთი სტუმარი გვეყოლება ჩვენი ფემინის ფარგლებს გარეთ, რომლებიც მოღვაწეობენ ასევე და ახდენენ საკუთარი შემოქმედების პოპულარიზაციას არამხოლოდ თავის ქვეყანაში, არამედ თავის ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ისევ როგორც ჩვენ მივიღებთ ხოლმე მსოფლიოს მასშტაბით და ვახდენთ ჩვენი კულტურის, ჩვენი შემოქმედების გაფრთხილებას იმისთვის, რომ მსოფლიო მიცოდეს თუ რაოდენ დიდ მარგალიტებს და საგანძურს ვფლობ ჩვენ და რა თქმა უნდა სასიამოვნო დღევანდელი ღონისძიება იმ თვალსაზრისით, რომ დადგებიან სცენაზე არამხოლოდ პროფესიონალები, არამედ დებიუტანტები, ახალგაზრდები, პატარები, რომელთათვისაც დღევანდელი ღონისძიება, დღევანდელი ფესტივალი, დღევანდელი კონცერტი იქნება პირველი და რა თქმა უნდა დავუკრათ აპლოდისმენტი იმისთვის, რომ თმა გავაკონოთ მათ და ვუყურებთ მიუხედავად იმისა, რომ შემოქმედები გზაა სექტური, ყველაფერი იქნება კარგად, თუ გონდოლება არსებობს ამისთვის. რა თქმა უნდა, მე პატარა ექსკურსს გავაკეთებ ამ ფესტივალთან დაკავშირებით და ჩავიკითხავ, იმიტომ რომ რამე არ გამომრჩეს. კულტურისა და ხელოვნების განვითარების კავშირი არ ფოლკის ორგანიზებით ტარდება საერთაშორისო ფესტივალი, რომლის დამაარსებელი გახლავთ ბატონი მურმან გაბისონი, აპლოდისმენტი ბატონი მურმანს, რომელიც დაუყვარავთ როგორც ამ საქმისათვის. ეს არის საერთაშორისო ფესტივალი არტ ფესტ 2019-ის მეორე ტური. პირველი ტური ჩატარდა 2019-ის 19 ივლისში და 29 ივლისში ჩატარდა, რა თქმა უნდა. დღეს კი მასპინძლობს მეორე ტურს, რომლის ოქროს მხარდაჭერებიც არის საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირი, UNESCO, ეს საერთაშორისო საბჭო, CIB, ევროპის ფოლკლორის საერთაშორისო ასოციაცია, EAFF მხარდაჭერები არიან, კულტურის ინსტიტუტი, ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრი, აჭარის ტელევიზია „ნორმეთი“ და თბილისის ბიურო არტივი. აპლოდისმენტები ყველა ადამიანებს, ორგანიზაციებს, ინსტიტუტებს, ყველაზე ღონისძიებას. ეს ამ ფესტივალზე მონაწილეობას მიიღებს ესტონეთი, ისრაელი, სასოფლო და რა თქმა უნდა საქართველოს ფოლკლორული ანსამბლები. ასე რომ გავიწყოთ დღევანდელ ფოლკლორს, მე კიდევ ხუთი აპლოდისმენტები შეეგებეთ მათ და მაგალითად დაგეცეთ საქართველოს და მსოფლიოს.
ვიგულის გარდა ბოლშევიკების საბჭოს კონფერენციაზე.